ადენის იონი გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სულიერი კერა საქართველოს ეკლესიისა. იოანე ბატონიშვილი გვაძლევს ჩვენ მონაცემებს მონასტრის შესახებ, რომ ადენს ნისხეობას არის მონასტერი შვენიერი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელისა და მანძის ეპისკოპოსი ახტალელი. არის შემორჩენილი ეპისტოლე, რომელიც გამოგზავნილი არის ასურეთიდან, სირიიდან საქართველოში ადენის სიონის მონასტრის წინამძღვრისადმი. ის ბრძანებს ეუბნება მონასტრის წინამძღვარს, სავარაუდოდ ეპისკოპოსს, რომ ვინმე ძმანი მოვლენ მათთან, მაგრამ მან იცოდეს, რომ ეს ძმები განუდგენ ჭეშმარიტებას. მე ძალზე მოკლედ ვამბობ შინაარს ამ ეპისტოლესი, მაგრამ ჩვენთვის ამ შემთხვევაში საინტერესო არის დათარიღება და ეს ეპისტოლე ეკუთვნის მე-6 საუკუნეს. ანუ უკვე მე-6 საუკუნეში ატენის სიონის ადგილას იყო ძლავრი სასულიერო სამონასტრო კერა და საინტერესო ის არის, რომ ამ პერიოდში ეს მონასტერი ღებულობს მონაწილეობას მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის ცხოვრებაში და მას აქვს მიმოწერა სამონასტრო კერებთან საქართველოს საზღვრებს გარეთ. ჩვენ სამწუხაროდ არ შემოგვიტოვა საქართველოს ისტორიამ პირდაპირი მინიშნებები, თუ როგორი იყო აქ სამონასტრო ცხოვრება, ვინ მოღვაწეობდა ამ მონასტერში, რას საქმიანობდნენ ადენის სიონის ბერები. მაგრამ ჩვენ გვაქვს წერილობითი წყაროები თვითონ ადენის სიონის კედლებზე. უმეტესად ეს არის პილიგრიმული წარწერები, თხოვნითი წარწერები, სადაც ითხოვენ შეწყალებას და არის რა თქმა უნდა კიდე ისტორიული მონაცემები, რომელიც ეხება საქართველოს ისტორიის სხვადასხვა პერიოდს. არის მეფეთა წარწერები, ეპისკოპოსთა წარწერები. ადენის სიონში არის დაცული წარწერა, რომელიც მოგვითხრობს ბოღა თურქის მიერ თბილისის დაპყრობას და მის გადაწვას. ზუსტად აი ამ პერიოდს, არაბთა ამ შემოსევას უკავშირდება კონსტანტინე კახის ცხოვრება და მისი მოწამეობა. ეს მოხდა წმინდა დიდმოწამე გიორგის ხსენების დღეს. თავად კონსტანტინე კახი ამბობს, რომ ღმერთმა ინება, რომ ამ დღეს აღსრულებულიყო ის იმ დღეს, როდესაც წმინდა დიდმოწამე გიორგი მარტვილობას ჩვენ ვიხსენებთ და თავად დიდმოწამე იყო მისი გამაძლიერებელი ამ მარტვილობაში. კონსტანტი კახის შესახებ ჩვენ გარდა ამ წარწერისა გვაქვს მთელი ჰაგიოგრაფიული თხზულება მის მარტვილობასთან დაკავშირებით და აი აქედან უკვე ვიგებ დამატებით ინფორმაციას აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ჰაგიოგრაფიული თხზულება ბარემ გეტყვით, რომ ეს არის თანადროულის დაწერილი, არ არის აღნიშნული ვინ არის ამის ავტორი. პირველ პირში წერს, ამბობს, რომ ჩვენი თანამედროვე იყო და თავისთავად ცხადია, ისეთი რეალიებია დაფიქსირებული, რომ ის თვითმხილველი იყო ყველა მოვლენის ავტორი, რომელიც ივანე ჯავახიშვილის და კორნელი კეკელის აზრით სავარაუდოდ უნდა ყოფილიყო საბერძნეთში მოღვაწე ქართველი ბერი. და ამისა
იქწერი ამ თხზულებაში რომ ის ამბებიო ხდებაო მაშინო როდესაც მცირეწლოვანია ბიზანტიის იმპერატორი მიქაელიო მიხეილი იგივე და დედოფალი თეოდორა განაგებს როგორც რეგენტი ბიზანტიის იმპერიას და ცნობილია ისტორიიდან რომ დედოფალი თეოდორა განაგებდა ბიზანტიის იმპერიას როგორც რეგენტი 856 წლამდე 856 წლიდან უკვე მიხეილი იწყებს დამოუკიდებელ მმართველობას. ანუ ეს დაწერილია ხელყვა თლათ, აი სულ ახალი მომხდარი იყო ეს ამბები, ანუ 853, 856 წელს შეთხზულება დაწერილი. კონსტანტი კახი ეს ყოფილა წარჩინებული პიროვნება, დიდაზნაური, დიდებული პიროვნება. ძალიან სახელგანთქმული თავისი დროის ზენა ქართლიდან. ადამიანი რომელსაც ჭკუას ეკითხებოდა იმდროინდელი საზოგადოება. კონსტანტი კახი, ეს რა არის? ნათლობის სახელია კონსტანტი, კონსტანტინე და კახა როგორც ჩანს შინაურობაში ეძახდნენ და აქედან გამომდინარე აი ესე ქვია კონსტანტი კახის ქართულობა ამ თხზულებასაც და ისე მოაწია 85 წლამდე რომ ძალიან დიდი უკვლევმოქმედება ჰქონდა ჩადენი თელ თავის ცხოვრების განმავლობაში. იერუსალიმში უკვე მაშინ არსებობდა ქართული მონასტრები იერუსალიმში დიდ წილად სწორედ ფინანსდებოდა კონსტანტი კახის და მის გვარი მამულიშვილების მხარდაჭერით. უდიდესი ქართული საქმე კეთდებოდა და ეს ერთ-ერთი მხოლოდ ერთი მაგალითია თვითონ ქვეყნის შიგნითაც. ვინც კი მიაკითხავდა მასო, ცდილობდა რომ ყველა ადამიანს დახმარებოდა. ამიტომ უყვარდა თურმე და რატომაც დაიწერა ძულება სპეციალურად მის შესახებ, რომ ძალიან საყვარელი ადამიანი ყოფილა იმდროინდელი საზოგადოების. აი ეს არის უკვე ნამდვილად დიდბუნებოვანი და დიდი ადამიანის ხვედრი. ის გამოირჩეოდა თავისი სარწმუნოებით. გამოირჩეოდა თავისი სიყვარულით ეკლესიისადმი, სასულიერო დასისადმი, სიწმინდეებისადმი. წმინდა დიდმოწამე კონსტანტინემ უარი თქვა ყოველივეზე. თქვა უარი თავის დიდგვაროვნებაზე. პატივზე რომელიც მას ჰქონდა. თქვა უარი სიმდიდრეზე რომელიც მას გააჩნდა. და ყოველივე ეს გააკეთა მხოლოდ და მხოლოდ სარწმუნოებით. ეს იყო პერიოდი, როდესაც საქართველოსში ჩამოყალიბდა რამდენიმე დამოუკიდებელი სამეფო სამთავრო არაბებისგან და ბიზანტიელებისგან. თბილისი სამირა ის და ფლატ თენი ქვეყნის შუაგულში, ცენტრში, თბილისში და აი აქედან განაგებდა ჩვენს ქვეყანას, მაგრამ უკვე როგორც გითხარით მე-9 საუკუნის შუახანებისათვის პრაქტიკულად თბილისის სამეფოს აღარ ემორჩილება ძალიან ბევრი რეგიონი ჩვენი ქვეყნის რომელიც დამოუკიდებელია. თვითონ თბილისის ამირებს რაც შეეხება ისინი იწებენ ბრძოლას ხალიფების წინააღმდეგ, ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ. და აი ამ ბრძოლაში ამირასი და ხალიფას შორის გამართულ ბრძოლაში ქართული პოლიტიკური ერთეულები ლავირებენ. ისინი ცდილობენ რაც შეიძლება მეტი დამოუკიდებლობა მოიპოვონ თავისთვის, რაც შეიძლება მეტი სარგებელი მიიღოს ქართულმა ხალხმა ამ საქმიდან და აი სწორედ ამ ფონზე მიმდინარეობს ის მოვლენები, რომლებიც კონსტანტი კახთან არის დაკავშირებული.
Buga Turkma, Ruat Sormuza Sametitlis, Kutagustos, I got Pilisi, Amira Sahaki Shapro, Mokweta Tawita, Missi, Charlie Gatan, Tanigamokita, Colas, the Sanahat Kalakis Karib Jesse. Bank Axauna Tavisi, Andine, Sardal, Padas Hareshi, Lim Halkistina, the Gromlevici, and the Mokrebus, Scarlet. I hear 30 Sardali, Missi, that any Sion is Tartarashi, Ziraki. Რომელიც გაიგზავნა და წარწერაში აღნიშნულია საგანგებოდ. Და შეიპყრა ამირა ისაჰაკ და მოკლა და მასვე თვესა აგვისტოს აკლსა. დღესა შაბათსავე ზირაკ შეიპყრა კახაი და ძეი მისი თარხუჯი. მისი ცხოვრების დასასრულიც აღსასრულიც მოხუცებული ადამიანი წარმოედგინეთ ხო რამდენად დრაუდენ დიდი ძალა უნდა ქონოდა ხო ფიზიკურად უკვე დაუძულურებული ადამიანი ხო 85 წელი ცოტა არ არის მოგეხსენებათ ხო სიცოცხლის ამ ქვეყნიური სიცოცხლის უკვე მიმწუხრია და სრულდება ისედაც და ის ჩამოყავთ მოხუცებული ადამიანი ჯერ თბილისში საამიროს ტერიტორიაზე აქ საპყრობილეში ყავთ ცდილობენ დღენია და კრომ გადაიყვანონ თავიანთ რჯულზე რო ასეთი ადამიანები თუ გადავლენ სვარჯულზე ამ შემთხვევაში ეს უკვე მაგალითია ჩვეულებრივი ხალხისთვისაც გადავიდა დიდაზნაური კონსტანტი კახი პოპულარული გამოჩენილი პიროვნება მაშინ უბრალო ადამიანი რატო არ უნდა მოეწეს თუ ის გადადის ისიც გადავა აი ამ ეს დატვირთვა ქონდა როდესაც ცდილობდნენ მის გადაყვანას მუჰამედის რჯულზე რამდენიმე ხნის განმავლობაში რამდენიმე კვირის განმავლობაში თბილისის საპრობილეში ყავდათ რას არ ცდილობდნენ რა ხიბლით საცდურით არ ხიბლავდნენ არაფერი არ გამოვიდა ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ტკიცე რწმენის შეურყეველი რწმენის ქონის დროს ეს შესაძლებელია მაშინ როდესაც შენ იცი რომ ცხოვრება არ სრულდება აქ დედამიწაზე და ამ ამიტომაც ეწოდება წუთი სოფელი რამე თუ ის არის წარმავალი და რომ ადამიანის სული არის უკვდავი და ის უნდა შეუერთდეს მარადისობას მარადისობას ღმერთში იმიტომ რომ მარადისობა ღვთის გარეშე ეს არის ტანჯვა ადამიანის სულისათვის დაიყვანეს შემდგომ უკვე სახალიფოს ცენტრალურ რაიონებში, სახალიფოს ტერიტორიაზე. ხანძლი მგზავრობა, მძიმე მგზავრობა გადაიტანა. ქალაქ სამარიაში უკვე გაგრძელდა მცდელობა მისი გამაჰმადიანებისა. ხალიფა პირადადაც ცდილობდა გარდა ამისა მიუგზავნეს ორი გამაჰმადიანებული ქრისტიანი. რომლებიც ყველანაირად ცდილობდნენ, რომ აი ჩვენ რა დაგვიშავდა, ჩვენ ხომ ხედავთ აი ასეთი სიტყვები ცდილობდნენ მის გადაბირებას, რომ ჩვენც მივიღეთ მოჩვენებით იმისთვის, რომ თავი გადავირჩინოთ, მივიღეთ და აი ცოცხლები ვართ, არაფერი მოგვდის და მეორე რაც შეეხება რა მოხდება ციცოცხლის და ქვეყნიური ციცოცხლის დასრულების შემდეგ, ეს არავინ იცის და აქედან გამომდინარე რა მოგივა რომ მიიღო, არაფერი არ დაგიშავდება. საოცარი არის მისი მაგალითი, 85 წლის მოხუცი. შეიძლება გავავლოთ პარალელი მაკაბელებთან და მათ მოწყარ ელიაზართან რომელმაც პასუხა თავის ტანჯველებს რომ მისი ჭაღარისათვის შეუფერებელი არის სიცრუე და ამ შემთხვევაშიც აი კონსტანტინე კახი აი ამ სიცრუით არ შებღალავს თავის ღირსებას და თავის სიჭარმაგეს იმ 10 წლეულებს რომელიც გამოიარა და ნამდვილად ეს წლები იყო მზადება ქრისტესთან შესახვედრად და როდესაც უკვე აი ყოველა რესურსი ამ ადამიანის მოტეხის ამ მოხუცებულის მოტეხის სულიერად ძლიერი მოხუცებულის მოტეხის გადაეწურათ იმედი აბსოლუტურად ყოლა მაშინ აი ბოლოს უკვე მეორე მეთოდი ამუშავდა ვერ გადაიბირა ამ შემთხვევაში მაშინ ჯის იმისთვის რომ სხვა მიგზონ შიში და შესაბამისად სიკვდილი დასჯა ბრძანა
ყველა მოწამე და საერთოდ ადამიანი რომელიც ღვთისწინაშე წარდგება და ამათუ იმ ერის შვილი არის მეოხი უპირველეს ყოვლისა თავისი ერისათვის და მეოხი ზოგადად ყველა ადამიანისათვის. ჩვენ ვწამს რომ ჩვენი წმინდანების მეოხება ღვთისწინაშე დღესაც გვიფარავს და გვეხმარება. ისადობლივია წერილი, რომელიც გაუგზავნეს ოჯახის წევრებს. ძალიან დიდი შთამომავლობა ყოლია, ძალიან დიდი. და იქა ჩანს თუ რამოდენ დიდ ბუნებოვანი ადამიანი იყო და რამდენად დიდი მადლი იყო ის, თუ რაც მან გააკეთა. თავისი ოჯახის წევრების მისამართი და არა მარტო მათი, რასაკვირველია. იმიტომ რომ კონსტანტი კახის შემთხვევა ეს ცდება უბრალოდ ერთი ადამიანის, ერთი ოჯახის, რასაკვირველია, ფარგლებს და ეს უკვე შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ზოგად ქართული და ზოგად ქრისტიანული მოვლენა. ამ შემთხვევაში ეს არის ბრძოლა ეროვნული დამოუკიდებლობისათვის და ეს არის ბრძოლა მშობლიური რელიგიის შენარჩუნებისათვის, რომელიც იმ პერიოდში იყო სინონიმი. იცავდი სამშობლოს, იცავდი სარწმუნოებას, იცავდი სარწმუნოებას, იცავდი სამშობლოს. აი ამ თვალსაზრისით ამ ადამიანის ღვაწლი არის განუზომელი.